ბიჭო, მე პოკოცი OP ვარ ძმა და რაც კიდე შენ ის აიღე რა. დავუთმათ, ჯერ შეიძლება შეიცვალა ბრაულერი და მე ერთ ჯერაც არა რა. იმიტომ რომ ფოკო იმდენ მაგარია, სუპერი თა მაგარი ფოკო. არა ძმა რა, ანუ მაგალითად ფოკო რომ ისა, ანუ კვამლი ხო აქვს რა? იმ კვამლიდან რა ცოტა ასაკლებს ძმა რა, იმ მზით არ თამაშობს მაგის გამო და ახლა რომ დისკებს აყოლებ ბოლოში ბევრს აკლებს მაგით მგონია და ახლა ოპა სტუმო მეპარა უკან ახლა ჩავედი. სტუმო მოკალი რა მაგ. რა მოკალი. ვიდეოში ყველა შენ ბოლო გაარტყი ძმა და მე არა ჩემი ბრალია. მე მოკალი. რა შენ სუპერი გამოიყენე. რატო ძმა მეორისთვის შევინახავ. კენჭი, აუ რა უქნი სტუმრის. სკაპ, სკაპ. არა ავაცლებ. უ რა ის რომ. მოდი აქ. სუპერი უნდა გამოიყენო მაგ შემთხვევაში სხვაზე და არა არის რა. ჩემ თავს მინდა ვუყურო. რა შენ არა. აბა რა. აუ! აბა რა! მეთქი კენჯი მოკლაო დავასვავდე. მათ ძმა ჩვენსკენ აღარაა კენჯი. სტუმ წიღან უკანიდან მომეპარა და ახაც ვიცი რომ მომეპარება და ვერ ჩავსვი. აა აუ სად ისროლა? რა სად ისროლა? მაგას კი სხვათა შორის მე დავაგდე. ნუ ვიცი. და მაგ დანარჩენის კიდე მე აუ მიდი რა მოკალი რანაირად დანარჩენი ყველა არ დაგიგდი. აუ ძმა მაგარი აუ ყველა დავაგდე რაღაცეების გამო გარდა. ამას ახლა გონია ეს აუ კენჯი ყავს და ვერ უგებს რა. ყველაზე მაგარი ლეგენდარი კენჯი და ჩესტერია ხო? ულტრა ლეგენდარი რაღაც ბანძობა. აუ თავისი ავს რომ ისხნა. არა არა. სუპერი ქონდა და ეს კიდე გაჯერებით დადებული ქონდა რა. აუ აუ რა ყველა ხელი წავაგეთო, ბრაულერიც ვიცი და ვიცი. აუ ამაზე ჰაიპერჩარჯი გაქვს. მაგრამ რა ბაე რა მე რამდენი ჯერ იცვლის ბრაულერი. აბა ძმა ერთი ბრაულერი იცი რვა ჯერ ხომ არ ვითამაშ. ო ის ხელი ვეჭველი უნდა მოვიგეთ რა 15 ის მინდა იო. ამ თამაში ჩემ ძმას ვერ მერევი აგერ ამ თამაშებს. რატო? მაგარია და იმით. აუ ნუ მეც მაგარი ვარ ძმა. ჩემ ძმას მაგარი არ. მე იქ იმაში ვარ. სამი წელია თამაშობ ძმა. აბა მორტისთან მე მიმიშვით ბიჭო. მე გდელიონი ვარ ბიჭო, იგერ ფენქსას დავაკელი ცოტა ცოტა, მაგრამ ვერ მოვაკელე ბიჭო. მიდი ფენქს ასროლე დავიშე და აგერ მე აქთან მივარდები ბიჭო, მაგთან მივარდები მაგარი ნარას ბიჭო. მიდი ერთი მაგსაც გაარტყი ბიჭო. ურა კაია ბიჭო. ფენგი სად ყავს ბიჭო? აი ფენგი რაღაც სხვანაირად გამოიყურება რა. ბიჭო ახლოს პირიქით რას მიდიხარ? იგერ ისიც მოკლავს. სქვიკი არა მგონია მოკლა. უაი პირველად რომ დაგენახე რა თვალია ცხოვრება. მიდი ახლა ბიჭო. მესროლე რა. სქვიკი რომ მყავდეს არა 10 ჯერ მოვუყიდე. სქვიკი ყავს. არა აქ რომ მყავდეს, მაგრამ არ მინდა აღება. აი აი. ჩემი საყვარელი ბრაულერიაო, აბა რა. არა დერხა ძმა დერხა. ამან რომ სუპერი გამიყენოს იმენა რაღაცა. ორშავა ვაგდებთ იმენა ბრაულერს რა. სიო ბიჭო გაბრაზებული ვარ მე მოშლილი ვარ. გაჩე სუპერი გავხე ყველას დაბრაზებული ვარ ბიჭო გიჩმენებთ აგერ მოდი აგერ ძმა. ატეხილი ვარ ატეხილი. მოდი აგერ ფენგ მოდი. მოდი ერთი დააკელ ფუ ბიჭო. აუ რა უფენი? რა რა უფენი აუ გეკრანა მაი ძმა. აი რო ვერ მოკლას. მე სუპერი დამახია თავზე, მაქსიც ვერ მოკლა. არა არა არა. მე ორივეს ერთად შევვარდი და მალე ორივე. აუ ედგარის წამოვალ ძმა ვაფშე რა. ედგარი მე ედგარი ყავს ვაფშე. კი ძმა. ახლა რომ არ ყავდეს. აღარ რომ არ მყავდეს. ეს კი მეც მაქვს. მე დავაგდე. მეც მე დავაგდე არ ყაქვს, არ არა იმ მეორე ეკრანში შენ რომ მომეცი ადრე. ოპა. დავაი მაგაზე დავაგდე და რანკოს და ეს დაგიგდე მე შენ. ოპა. დავაი დავაწე იქიდან რა. ეს გაითვარი ოფი. ოფი და ახლა წააგებს რა. წავაგო სრული სასულე. გამომწერებ არ გამოუწერ. მე მოვიგებ, იცი და გამომწერებო. მეგობრებო. რომ წააგოს აუცილებლად. ასეთი ჩელენჯი მაგ დათასთან. ოპა თუ დათა ერთ ჯერ ამ რაუნდში ერთ ჯერ მაინც მოკვდება. ოპა. აკეთებს 30 ბუქს. მოდი მაგას რომ რამე გავაკეთე, მაგრამ არ მინდა სიკვდილი რა. თუ არ მე თუ შენ მაინც მოკვდები ერთჯერ. ოპა! ოპა, შენ რა მე მაინც. ესე იგი ეს რაუნდი ჩვენია რა. წადი იქეთ! ფიქი. ფიქს გადავხდები მე. ფიქს მიზად მოვკლავ, ფიქს მიზად მოვკლავ. არა მოვკვდი, არა მოვკვდი, არა არა კაკუ. აბა რა ოკეი, კოლტი არ მომწონს, კოლტი რაღაც არ მომწონს. ხარ არ მოვ თომარი. დაშპანდა. აუ არა ვაწევ რა ვიცი ლეჭო. 40 გაქვს სიცოცხლე და რა ცოტაა აქ და გატოვის რა. გაჭეტი მაინც. გაჭეტი. ისწავლე ჭკუაო გითხრა. აუ სადე გვეხა. ძიმელი შემოკვდი, ანუ შენ აკეთებ 20 ბუქს. ახლა მეორეში თუ შენ მოკვდები ეს არ ხდება. აგი მეორეში რა არ მოკვდე ძმა. მე ვარი გაგა. არ მოკვდები ძმა. აი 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 ვიღაც იყო აქ რა. შენთან 20 ბუქს გავაკეთებიო. აბა რა. ერთი მე რა მე ცოცხალი ვიყავ. აი მე რა ცუდი სუპერი გამევიყენე დათა შენ გამო. აუ, კაი სუპერი მქონდა შენახული, მაგრამ რა უყურე ამას რა უქნა მე ძმა. ამას შეხედე ახლა. მე ვარ ბლიად. გამოდით ბიჭო, გამოდით გარეთ, გამოდით გარეთ. დათა მაშ შენი იყო და მე არ დავაცია. აი ეს მაინც რა ფერ კლავს. დათა წაგებული ხარ სრული გაქვს შესასრულებელი. მე არ დაძაგვები. ჰა? მე ამოვკარჯო. ე, ძმა გათანაბდა მეთქი პირველ რაუნდში. ერთი კილი ხომ გავაკეთე ძმა. მე სამი კილი გავაკეთე. ე ძმა ახლა. სამი კილი გავაკეთე. გააკეთე, მაგრამ ძმა მეორეში შენ მოკვდი ამიტომაც. დათა, ჩემ დათა არის ჩემ ქონში, აგერ მეგობრებო. ხო, ხუთ დათა ცოტა და გაგისწრებ. ჰა? შენ რამდენ თასზე ხარ? 15. 15 ზუსტად 15000-ზე? 15500. მეგობრებო, მე ვიყვანე სანამ მე 155 32000. 32500. 30. ანუ სხვა ოპა, მოგესალმებით. 500. მივხვდი სადაც ხარ. კაი, კაი, კაი. ვიდეოს ამის პირველზე ნახე. ვა, გამეხსნა ეს რობაში მეგობრებო. ჩემთან აღარა. ჩემთან არის აგერა 15 ნახე. ხუთი ხელი მიკლია. თამაშობთ. ცოტნე, ცოტნე, ადევით ეხლა ტელეფონები, ცოტნე. გამოდით აალაგეთ ესა და მერე ითამაშეთ. აჰა, მეგობრებო, ვაგრძელებთ. დავწერეთ. ასე დავიწყეთ. კი, ედგარი სულ მზად ვარ. მეგობრებო, ჩემ და დათოს რომ აკაუნთი მივეცი, მე მყავდა ედგარი 25 მყავდა, მაგრამ შენ დრაკოს გამო გამიწვია და რითაც საერთოდ ვერ თამაშობ. დრაკოს გამო არა, სხვა ბრავლერების გამო. ბევრი ბრავლერი რომ მყავს. არა. თასი რომ დაბალი იყო და მე მემატა, მაგრამ არ ვთამაშობ. თითქმის ახლა მეგობრებო, ანუ ეს ვინ არის? აუ, ემბერი, ეს ახალი სკინი ემბერზე? ო, არ იცოდი. მე ვაფშე არ ვიცოდი. ეს ვინ ისროლა ძმას? ემბერი ჩემია, ემბერმა. კაი, შენი იყოს და ემბერი, მე აღარ მინდა. ემბერი მოყიარა რა. ურა, მაგრად ყავს ემბერი შემწრეული. ახლა თუ მეორე რაუნდში მოკვდე პირველი. აა შენ ხა ბუქნი გაგასაკეთ ამ რაუნდში რომ მოკვდე პირველი? ხო, მე შენ პირველი მოკვდი ძმაო. მე აღარ გავაკეთე. მაგეთი. არა პირველი თუ მოკვდები მეთქი არ გავაკეთე. არ გავაკეთე და ახა მაინც და მაინც. ო არა არა მე არ მინდა სიკვდილი. რა მოკვდა ძმა მე შენ რომ მოკვდე ეგ მერხამე. ჯერ არ მინდა. დავაი ორივე ვერ დავიძელებ. აუ. მიდი არა. აბა რა. ე აბა კიდე რა და პირველი ის მოკვდა. მე არ მომკვდარვარ, ნიჩია. ნიჩია. მე ვიგე. კაი ნიჩია, ძმა. რა მე აიგე პირველი იმან მოკვდა, ნიჩია. ჯო! ის ემბერი და ის მოვკალი. არა. აუ, რო იქნა ყველა რა მომიმიწამს. აუ, ახლა რომ მოკვდე, რას მიხალისებ? ბიჭო, ემბერი და ის მე მოვკალი ძმა ორივე. და რა უქნა ჭო და ემბერმა და იმან რა დაგიშავა რა. ნუ რატო მაკალის ძმა, რა დაგიშავეს? აუ, ახლა ჩავხდე, ახლა შენ აი ახლა მაიბუქნები არ მინდა. მეზობელში ისედაც ერთი მაქვს უკვე 10 კმ-ზე ვიდენ და მეზობელში ერთი სურვილი მაქვს. დღეს 11 არიან. ჭიღალ მაგარი ვითამაში, მაგრამ არა შემოგა ახ უღურე უღურე ორი გავარტყი სამი და მერე სულ პერაც. არა ჯობი, აუ რა ვითამაშ ბრაულ ბოლში. ბრაულ ბოლში ყველაზე მაგარი არის. ბრაულ ბოლში ყველაზე მაგარი. ბრაულ ბოლი დავცხო. დავაი გეილით მოვდივარ. გეილით მოდი. გეილი მაგარია ძმა, ეს ედგარი. არა გეილი მინდა ძმა, ბრაულ ბოლი ხომა? ხო. გეილია ძმა ბრაულ ბოლში მაგარი. რაში? აუ ამას ახლა რა მომიგებს. მაგრამ ბანძები არის. ბანძები და ემბერია. აი ემბერია და რა არის ძმა ძმა? სუპერჰეროა. ნახე კი აქვს ბრაულ ფასი და ბანძები ძახის კიდე. აჰა! რაქე? რა რა უკე. ჩემი იმის გაჯეტი. ვა მადლობა, thank you, thank you. პენკი პენკი. Thank you, პენკი, პენკი. შოდი, შოდი. ბაბა რა. ჩემი წყალობი ძმა მე რა შენი წყალობი? მე აუმატე სიცოცხლე. სიცოცხლის ამატება ელექსირი კი არ არის ძმა. სუპერია, სუპერი. აუ ემბერი მიგამაწამებს. უ შენ წყალობით რა მის წყალობით გევტანით გოლი. ბიჭო მე ემბერის გვერდით ვიყავ რომ მეც არ მიშვებოდა. აუ რა. სტარტერია ჩემ ზე უნდა ყოფილიყო ბიჭო რაები გავაკეთე. ოთხი მოგება მაქვს, ოთხიც მიკლია და ოპა მე 2 2 1 და 2. დათა მალე, აბა რა. 1 ორი მოგება მიკლია მე და რამდენს ვიღებ იცი? რამდენს? 1 2 3 რამდენი მოგება გიკლია? 1 არა 15. მეც 15 მიწევს, მაგრამ ოთხ თამაშში, მალე. და ისა 15 არა, კიდევ ერთი იყო სადღაც. კიდევ ერთი იყო. მალე, მალე ჭო და. დავი დავიშვი. მალე უნდა მევიგოთ. ერთი შევასრულე უკვე. მაგრამ რა შენ გამევიგო აღარ ხარ. აუ, ეს ეს ახალი სკინია? ა ძველი, ძველი. ეს ახალი გამოსულია. ძველია. ახალი მორტისია დემონი და ისა ძმა, ვითომ არ იცის. დემონი, მაგრამ დაძველა. ჩვენი მორტისაი დაძველა. აუ, ძველ ბრაულ სტარში რა მაგარი იყო ჭო. ძველ ბრაულ სტარში რა გეწონებოდა ბოქსები? არა, მორტისი ძმა. ამხელა იმას 40-მა შეგევლიდა. მორტისი კვლავ ძმა ორ კარგ ფენგი, ფენგი, რამე უქენი ფენგი. ფრენკ რამე უქენი. აუ, ფრენკ რა უნდა უქნა ძმა? გაახილო. და მეგობრებო, ამით ჯერ არა. 13 წუთია უკვე შენთან და მეგობრებო, ჯობს ამით დაგემშვიდობოთ.